მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, გიბრუნდებით კიდევ ერთი გადაცემით. დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფება წალენჯიხის მაცხოვრის ფერიცვალების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ანდრია კემოლარია. დაგვრჩეთ ამ ადრე. დაგვრჩეთ. როგორც მოგეხსენებათ, მოგვიახლოვდა დიდმარხვა და დღეს გადავწყვიტეთ, რომ გვესაუბრა მარხვის მნიშვნელობის შესახებ. მამა ანდრია, როგორც ვიცით, მარხვის საწესები არის წმინდა წერილში და პირველ რიგში რომ გავიხსენოთ რა მონაკვეთები არის წმინდა წერილში მარხვასთან დაკავშირებით. მარხვა არსებობს, აი მარხვა დაუწესდა ჯერ კიდევ პირველ ადამიანს, ადამს. და ეს მარხვა გამოიხატებოდა იმაში, რომ გარკვეული ნაკვეთების მიღება არ შეეძლო. კეთილისა და ბოროტის ცნობადის ხის ნაკვეთების მიღება არ შეეძლო. და ეს მარხვა, თუმცა ერთგვარად შეზღუდვა გვეჩვენება ჩვენ, მაგრამ სინამდვილეში იყო სულის გამოწთობა, ადამიანის გამოწთობა. ადამიანისთვის ერთგვარი ველი იყო, სადაც უნდა გამოჩენილიყო მისი ღვთისადმი ნდობა, ღვთისადმი მორჩილება. ადამი, როგორც ქნილებათა გვირგვინი, როგორც მეფე ქნილებათა, მას არაფერი არ აკლდა, თუმცა რა თქმა უნდა ეს არ იყო ჯერ კიდე ისრულყოფილება, რომელზეც ჩვენ საუბრობთ ქრისტიანები, მაგრამ ადამს არ ჰქონდა არანაირი მიდრეკილება ცოდვისაკენ, არანაირი, მას არ უწევდა არანაირი ბრძოლა იმისთვის, რომ ყოფილიყო ღვთის ერთგული. ბრძოლა რა მხრივ, თუ ჩვენ დაცემული ბუნების მემკვიდრეებს გვიწევს არჩევა კეთილსა და ბოროტ შორის, ადამს ეს ამარჩევნის გაკეთება არ უწევდა, მას ბუნებითაც სურდა სიკეთე. და ეს მცირედი მარხვა, ერთგვარი შეზღუდვა, რომელიც დროებითი იყო, რა თქმა უნდა, იყო ადამიანისთვის ღვთისადმი ნდობის გამოჩენის ასპარეზი, ასე ვთქვათ. და ამავე დროს ეკლესია ის რასაც გამოიწვიტებოდა ადამიანის სული და აი ასე მიდიოდა, უნდა წასულიყო ყოველ შემთხვევაში სრულყოფილების საკეთ. ნუ რაც მოხდა, ვიცით, რა თქმა უნდა, დაარღვია ეს ცნება ადამმა, დაარღვია ეს მარხვა. და თვითონ სიტყვა მარხვა შევნიშნოთ, რომ შენახვას, დაცვას ნიშნავს ძველ ქართულად. აი გავიხსენოთ, ჩვენ ასვა კეთეთ მიცვალებულს მარხავთ, ანუ ვინახავთ მიწაში ქრისტეს მეორე მოსვლამდე. ძველ ქართულ ტექსტებს თუ ეცნობით, ხედავთ იქ, რომ აი იმარხაო, დაიცვაო თავი რაღაცისაგან, აი დაიმარხა თავი თქვათ იქ რუშობისაგან, მეცხრისმოყვარებისაგან. ანუ ეს არის თავი შენახვა ქრისტეს ერთგულებაში და იმ მდგომარეობაში, რომელშიც სულიწმიდა შეუძლია იმოქმედოს ადამიანში. ანუ ადამიანის თავისუფალი ნების გამოჩენა, ღვთისაკენ სწრაფის ნებსით გამოჩენა. მერე რა თქმა უნდა, დაცემიდან მოყოლებული მარხვა იყო ჩვეულებრივი მდგომარეობა ადამიანისა. როცა რაღაცა მნიშვნელოვანი ხდებოდა, როცა უნდოდა სურდა ადამიანს გაეგო ღვთის ნება, ან მომზადებულიყო გამოცხადებისთვის, აუცილებლად იმარხავდა, ანუ იცავდა სიწმინდეში საკუთარ თავს. ასე მიიღო ადამიანმა ძველი შული, ასე წარმართავდა ყოველთვის ღმერთთან ურთიერთობას. ამის უამრავი მაგალითი გვაქვს ჩვენ წმინდა წერილში და ჩვენთვის როგორც ქრისტიანებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რასაც ბრძანეს მაცხოვარი. გავიხსენოთ ერთი ეპიზოდი საფარებიდან, როცა ეშმაკეული შვილი მოიყვანა მამამ უფალთან და მოციქულებმა ვერ განკურნეს ის და უფალმა განკურნა. შემდეგ ეკითხებიან მოციქულები, ჩვენ რატო ვერ შევძლეთო მისი განსხვავ. და აი ამბობს მაცხოვარი ესეთ რაღაცას, არა განვალს თესლი ესე განა ლოცვისა და მარხვისა. ანუ ეშმაკისაგან განდგომის, მისი მოშორების აუცილებელ საშუალებად გვისახავს უფალი ერთი მხრივ ლოცვას, ბედრებას ღვთისადმი, მეორე მხრივ მარხვას, ანუ დამარხვას საკუთარი თავისა იმისაგან, რაც შეიძლება სიამონების სფეროში შეადგენდეს ადამიანისთვის, მაგრამ არ არის საჭიროება. აი აქედან მოყოლებული, უფრო იმარხავდნენ, მარხულობდნენ იოანე ნათლისმცემლის მოწაფეები, ხედავ ჩვენ ამას. და როცა მოცხოვარს ეკითხებიან რა ისათვის არ მარხულობენო თქვენი შენი მოწაფეები, ისე ეუბნებაო, როცა სიძე წაერთვება მათგან, ან როცა მოხდება მაცხოვრის ჯვარცმა, იმ მომენტიდან იმარხავენ. და ლაპარაკი არა მხოლოდ
ჯვარცმის დღის შენახვაზე, არამედ იქიდან მოყოლებული მახვა შემოვა ჩემი მოწაფეების ცხოვრებაში. Და მართლაც ასე იყო, ჩვენ ხედავთ ამას მოციქულთა ცხოვრებაში, ხედავთ წმინდათა ცხოვრებაში, და არც ზოგჯერ ისეთ მაგალითებს ხედავთ მარხვისა, რომელიც აი ადამიანის გონებასაც ვერ ეტევა. და მთელი ცხოვრება მარხულობდა ხალხი და უკაცრეს მარხვას ეწეოდა. ასე რომ მარხვას რამდენად აქვს საწყისი წმინდა წერილში და ეს არ არის ჩვენი გამონაგონი ან ჩვენი მიკვლეული საშუალება და ამავე დროს უნდა ვთქვათ, რომ მარხვა როგორც შეზღუდვა, ეს არის ერთგვარი ჩვენი სულიერი მსხვერპლი ღვთისა. უფალს არ ჭირდება ჩვენგან სისხლი, არ ჭირდება რაღაც ნივთიერი შესაწირავი, ეს ყველაფერი მაინც აი გამოხატულებაა მხოლოდ ადამიანის ღვთისადმი ნდობისა და მისკენ სწრაფისა. მთავარი შესაწირავი ჩვენთვის ეს არის მარხვა და ლოცვა. ისთან მოკლედ თუ ვიტყვით. დიახ, ანდრია, ასევე ჩვენ მოგვიახლოთ და დიდმარხვის პერიოდი და როგორც ვიცით 40-ეული 50 დღეს დაახლოებით იცავს ყოველი ქრისტიანი აღთქომამდე და ამას ასახავს თავისი საწყისი, რომ მაგალითი მოგცა ჩვენ მაცხოვარმა, როდესაც უდაბნოში 40 დღე იმარხოლა, ჩვენ ვიცით, რომ მაცხოვარს თვითონ მარხვა არ ჭირდებოდა, მაგრამ ამის მაგალითს გვაძლევს და ალბათ საინტერესო იქნება ამ კუთხითაც დავინახოთ ეს 40-ეული 50 დღის შენახვა, ეს მარხვა და რა მაგალითი მოგცა უდაბნოში ჩვენ მაცხოვარმა. ეს პირველი მარხვა, რომელიც გაჩვენა ჩვენ უფალმა, სწორედ ეს იყო 40 დღე უდაბნოში მარხვა. ახლა რა თქმა უნდა, როგორც განკაცებულ ღმერთს მას მარხვის არანაირი საჭიროება არ ქონდა, მაგრამ საჭიროება გვაქვს ჩვენ და აი ამისთვის იპირთა უფალმა ეს მოღვაწეობა. და გამოიცდებოდა ეშმაკისაგან ის, ვისაც არც გამოსაჭირდებოდა და ვინც იყო უზენაესი, მაგრამ დროჟამამდე ბოროტისთვის დაფარული იყო მაცხოვრის ღვთაებრივი ბუნება. ჩვენ გვაჩვენა უფალმა, როგორ უნდა მოემზადოს ადამიანი ღმერთთან შესახვედრად, ღვთის მადლის მისაღებად. ზოგადად ეს 40 ციფრი, ამას განსაკუთრებული რაღაც დატვირთვა აქვს, ეს ნიშნავს რაღაცისთვის მზადებას, დიდი რაღაცისთვის მზადებას. ესე იყო 40 წელი ისრაელის მოგზაურობა უდაბნოში, ასე მარხულობდნენ ჯულის მისაღებად და ზოგადად ეს ამ რიცხვს თავისი სიმბოლური დატვირთვა. დიდი მარხვა არის პირველი მარხვა, რომელიც შემოვიდა ქრისტიანების ცხოვრებაში. და ეს იყო მოსამზადებელი ეტაპი მაცხოვრის აღდგომის შესახვედრად. რატომ მოსამზადებელი? იმიტომ რომ მარხვა განწმენდას ნიშნავს, ჩვენ აქ შევნიშნოთ, რომ მარხვა არ არის მხოლოდ საწმელში შეზღუდვა ადამიანისა. ეს არის პირველ რიგში სულიერი მოღვაწეობა. მარხვა როგორც დიეტა არაფრის მომცემი იქნებოდა, რო არა სულიერი მხარე ამ ყველაფრისა. მარხვაში ადამიანი იზღუდავს თავს სიამოვნებისაგან და ცდილობს საჭიროების ფარგლებში ჩასვლა საკუთარი თავი. და ეს გარეგნული ხმაურის, გარეგნული გართობის, ხიბლის მოკლება ადამიანს აძლევს საშუალებას იმისა, რომ მასში ოდნავ მაინც ასე ვთქვათ გაფაქიზდეს, უფრო მგრძნობი არ გახდეს სულიერი ხედვა, სულიერი განცდის უნარი. რათა აი სიხარული, სულიერი სიხარული დაიტიროს. და აი მისთვის აუცილებელია მარხვა და რა კი პირველი და უმთავრესი დღესასწაული, უფრო სწორად დღესასწაულსა დღესასწაული ჩვენთვის არის აღდგომა, ქრისტიანები უდიდგავნო ემზადებოდნენ ამ დღისათვის და აი პირველი მარხვა იყო წმინდა 40. სხვადასხვაგვარად ეს იმდენად მნიშვნელოვანი მარხვაა, რომ ამ მარხვის დაცვა არ დაცვა განსაზღვრავს იმას, არის თუ არა ადამიანი ეკლესიის წევრი, ეკლესიური. და აი ჯულის კანონიც გვამცნებს, რომ ვიცო წმინდა 40 არ იმარხოსო, უზიარებელი იქნეს. ანუ უზიარებელ ყოფა ადამიანისა ნიშნავს იმის გამოხატვას, რომ ეს ადამიანი არ არის ჩვენი ეკლესიის წევრი. ეს ადამიანი რაღაცნაირად ვერ პირთულობს ეკლესიურობას და უნდა დადგეს ესეთი შედგეს გამოძიება, არის კი საერთოდ ეს ადამიანი მორწმუნე. აი და სხვადასხვაგვარად უნდა ვთქვათ ისიც, რომ დიდ მარხვას ჯულის კანონის თანახმად თავისი მნიშვნელობით უტოლდება 4 შაბათ პარასკევი. აი ეს პირდაპირ არის მითითებული, ვინცა წმინდა არ იმარხოსო წმინდა 40 და 4 შაბათ პარასკევი უზიარებელ იქნეს.
ესე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მარხვა. ზოგადად ჩვენ ვხედავთ, რომ სინამდვილეში 49 დღე გრძელდება, მაგრამ წმინდა 40 არის პირველი 40 დღე. შემდეგ დიდი კვირიაკე, დიდი ორშაბათი დამოყოლებული ვნების კვირიაკე, ეს უკვე მარხვას არ განეკუთვნება, ეს განსაკუთრებული პერიოდია, როცა მარხვაც უფრო მკაცრია, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ღვთაებრივი განგებულების სიდიადის განცდისთვის ემზადება ადამიანი. აი დღე-დღე მიყვება მაცხოვრის ბოლო დღეებს იხსენებს და ესეცნაირად ცდილობს ეზიაროს მოემზადოს უბრალოდ ადგომის სიხარულისათვის. ასე რომ დიდი მარხვა მაინც განსაკუთრებული პერიოდი. ეს მას ანიშნავს, რომ სხვა მარხვებს არ აქვს მნიშვნელობა. მოგვიანებით შემოვიდა, რა თქმა უნდა, სხვა მარხვები ქრისტიანების ცხოვრებაში, ეკლესიაში, მაგრამ წმინდა 40 მაინც განსაკუთრებულია თავისი მნიშვნელობით. ხომ ანდრე ძალიან კარგად აღნიშნეთ, რომ მარხვა არ არის მხოლოდ საკვები რაციონის მოკლება, ეს არის მისი ერთ-ერთი გარეგნული მხარე და უპირველესი ეს არის საკუთარი ნების მოკვეთა და ეს საკუთარი ნების მოკვეთა როგორ გვეხმარება ჩვენ ქრისტესთან და მოყვასთან ურთიერთობაში. Ну да, да საწყისში ვთქვათ, რატომ გახდა საჭიროება, რომ ადამიანს მოიკვეთოს საკუთარი ნება. როცა ადამიანი თავისუფალ არსებად შექმნა ღმერთმა და რატო ითხოვს უფალი ეს ნება მოიკვეთოს. აი დაცემის შემდეგ ადამიანი გახდა ადვილ მისაწვდომი ბოროტისათვის. ვერ ვიტყვი ჩვენ იმას, რომ ადამიანი იბადება ცოდვისაკენ მიდრეკილი. ადამიანი იბადება ცოდვის მიმღები. და ეს მიდრეკილება ცოდვისადმი იწყებს ჩამოყალიბებას მაშინ, როცა ადამიანი ჯერ კიდევ გონებრივად ვერ არის განვითარებული ჩვილობის ასაკიდან. აი შეგვიჩნევია ჩვენ, რომ პატარა ბავშვი, რომელსაც არავინ არ ასწავლის, არ ჩხუბს, არ ციცრუეს, არც რაღაც ისეთი ცუდ საქციელს, თავისთავად იწყებს ამას, იმიტომ რომ ბოროტი მოქმედებს ადამიანს. და იმ დროისათვის, როცა ადამიანი უკვე გონს მოეგება, რაღაც გააზრებულ ცხოვრებას იწყებს, მას უკვე აქვს ცოდვითი ჩვევები. უკვე დაზიანებულია სული, აქვს ვნებულობა. სულისა და იმდენად არის შეთვისებული ადამიანი ცოდვასთან, უკეთურებასთან, რომ აი ლამის მეორე მედექცეს ადამიანს და ძალიან ხშირად ის, რასაც ჩვენ აღვიქვამთ, როგორც ჩვენი მეს სურვილს, როგორც ჩვენს ნებას, სინამდვილეში არის ბოროტის მიერ ჩანერგილი, ჩვენ მიერ ნასაზდოები, უკეთური ჩვევა ჩვენში. და ამიტომ, როცა ლაპარაკობთ ნების მოკვეთაზე, აქ ლაპარაკია არა დამონებაზე ადამიანისა, აი მონობა და მორჩილება სულ სხვა რაღაცა, აბსოლუტურად განსხვავებული რაღაცა. მონობა არის იძულებითი დამორჩილება ადამიანისა, ჭეშმარიტი მორჩილება არის ღვთის სამსხვერპლოზე ნებსით მიტანა საკუთარი ნებისა. მაგრამ აი ეს ნების მოკვეთა აუცილებლად სჭირდება იმისთვის, რომ ჯერ ერთი რა თქმა უნდა იწყება ადამიანის საკუთარი ნების მოკვეთაში და ამითი უკვე ფლობს საკუთარ სულზე ზემოქმედების ინსტრუმენტს, მას შეუძლია ბოროტის მიერ შემოთესილი სასიამოვნო დახმული, მაგრამ ბოროტისაგან მოწოდებული იდეები, სურვილები, განცდები მოიკვეთოს. და ამავე დროს მარხვაში ბევრი რაღაცა, რაც ჩვენთვის არის სასიამოვნო, მაგრამ არ არის აუცილებელი და საჭირო, აი ამის მოკვეთა ხდება იმისთვის, რომ ადამიანში განვითარდეს სულიერი ხედვა, სულიერი განცდის უნარი. აი ალბათ ხო, როცა თუ რაღაცა ძალიან გიყვარს სიმღერა ან რაღაც ისეთი კლასიკური ნაწარმოები, არავინ დადგება შუა მოედანზე მის მოსასმენად, ხო, იკეტება სადაც დარბაზში, სიწმარეში და ესე უსმენს, რომ არაფერი დაიკარგოს. და თუ მიწიერში ასეა საჭირო, მაგრამ მით უმეტეს ღვთაებრივი შემეცნებაში აუცილებელია, რომ ადამიანში გარკვეულმა სიჩუმემ დაისადგურო, სიწმარე შემოვიდეს. და აი ეს სურვილების მოკვეთა, ეს რასაც ჩვენი ნება ესე შეთვისებულია, მაგრამ საუცილებელი არ არის. აი სიწმარის შემოსვლა განაპირობებს იმას, რომ ადამიანს უფრო მეტად ესმის ღვთის ხმა, უფრო მეტად ესმის მის გონებას, მის გულს, რას და რატომ ბრძანებს მაცხოვარი წმინდა წერილში, რას გვასწავლიან წმინდა მამები. ესე რომ აი ამ ნების მოკვეთის გარეშე, ნებით ღვთის სამსხვერპლოზე საკუთარი სულების მიტანის გარეშე, ადამიანი ვერ აღიქვამს სრულად, თუნდაც მისთვის შესაძლებელი ძალებით, სისრულით იმას, რასაც გამცხებს ჩვენ წინა წერილი. ამიტომ აი მარხვა სულიერიც და ხორციელიც არის აუცილებელი იმისთვის, რომ ადამიანი ღვთის შემეცნების გზაზე დადგეს.
წმინდა მამები ჩვენ პირდაპირ გვეუბნებიან, რომ და თვითონ თავისი მაგალითითაც ქვია, გვიჩვენებენ, რომ ღვთისნების გაგება საოცრებად წინ უსწრებდა მართლა. და მამები არჩეულებრივია წმინდა მამებში ესეთი გამოთქვა, რომ თუ ადამიანი ლოცველია, ეს ღვთისმეტყველია, თუ ღვთისმეტყველია, ეს ლოცველია. რატომ ლოცველობაში იგულისხმებოდა აი მართვასთან შეერთებული ლოცვა, არა უბრალოდ ლოცვების კითხვა და ტექსტების წარმოთქმა, არამედ თავშეკავებასთან შეერთებული ურთიერთობა ღმერთთან. და ამის გარეშე, ამ თავშეკავების გარეშე, ამ მართვის გარეშე ადამიანი სწორად ვერ იაზრებს, რას გვასწავლის ჩვენ წმინდა წერილი და რას გვასწავლიან წმინდა მამები. და მით უმეტეს, როცა ვემზადებით დიდი ესეთი ბრწყინვალე დღესასწაულის შესახვედრად, როგორიც არის აღდგომა, რომლის სიდიადე დაუტევნელია კაცობრივი გონებისათვის, აქ აუცილებელია, რა თქმა უნდა, მარხვით მომზადება. სხვანაირად ვერ იგებს ადამიანი, მისი გული ვერ არის აღქმელი აი ამ დიდი სიხარულისა. აი, როდესაც მამა ანდრია მორწმუნე იწყებს ქრისტიანულ ცხოვრებას, სათნოებითი სრულყოფილებისაკენ ერთ-ერთი უპირველესი და მთავარი საფეხური არის მარხვა. როგორც ვხედავ ჩვენ და თქვენ ძალიან კარგად აღნიშნეთ, რომ როდესაც იმარხავს ადამიანი, იგი ხდება ეკლესიის წევრი. მაგრამ ზოგიერთი მორწმუნისაგან ჩვენ გაგვიგია ასეთი სიტყვები, რომელიც ახალბედა ვინც არის, რომ არ არის საუბარი ფიზიკურ უძლურებაზე, მას ფიზიკურად შეუძლია, მაგრამ რაღაცნაირად ამბობს, რომ მას არ შეუძლია მარხვის შენახვა და ამის ძალა არ გააჩნია და აი ასეთ ადამიანს რა რჩევას მისცემენ? თუ ჯერ ერთი ადამიანებს ასე თქვით რამდენად გასაგები იქნება, არ ვიცი, შიშების უფრო გვეშინია ვიდრე იმისა, რაც ობიექტურად არის მართლაც საშიში. ადამიანს უფრო ეშინია დაუძლურების, ვიდრე არის რეალური შესაძლებლობა ან საშიშროება ამისი. ასე რომ მარხვა, როცა ამბობს ადამიანს მარხვა არ შეუძლია, პირველ ყოვლისა ეს არის სულიერი მდგომარეობა ადამიანისა. გემოთმოყვარეობის, ნაკრავანების შეზღუდვის ეშინია ასე დროს ადამიანს. ეშინია იმის მოკვეთის, რაც მისთვის სიამოვნების არეს შეადგენს. აი, უყვარს ადამიანს თქვათ ისეთი სუფრები, უყვარს რაღაც გართობები, უყვარს რაღაც ისეთი წეულებებზე ყოფნა და აი ამის მოკვეთა მისთვის არის ერთგვარი დისკომფორტი და აი ამ დისკომფორტის უფრო ეშინია ვიდრე მართვისა. რა თქმა უნდა, არიან ადამიანები, რომელთაც ფიზიკური ხორციელი მარხვა არ შეუძლიათ. და მათთვის უძლურება უკვე არის თავისთავად შემზღუდველი გარემოება. მაგრამ ეს არის ავანკოფები, ეს არის მოხუცები, ეს არის თქვათ ჩვილები, ნორჩა საქში მყოფი ადამიანები. მაგრამ ჩვენ ისეთებისაგან გვერცხის ხოლმე ეს სიტყვები, სადაც აშკარად ხედავ, რომ ადამიანს მარხვის სულიერი მხარის ეშინია, აი ამ სიამონების მოკლების ეშინია. ნუ რა შეიძლება ასე დროს ურჩიოთ ადამიანს? რა თქმა უნდა, ვერ ეტაკება ადამიანი მარხვის აი უმკაცრეს ფორმებს. დაიწყოს უნდა იმითი, რაც შეუძლია. და აი უნდა უთხრა საკუთარ თავს, რად მიღირს მე ქრისტესთან ურთიერთობა? რად მიღირს მე ეკლესია? კი, ეკლესია მიწესებს ასეთ მარხვას, ეკლესიამ შეიძლება გამიხსნოს კიდევაც, მაგრამ თუ მე მინდა სინდისთან მართალი ვიყო, თუ მინდა რომ მართლა ღმერთთან ურთიერთობაში წამადგეს აი ეს ჩემი მარხვა, მაშინ რად მიღირს მე ღმერთი, რომ აი მის გამო რაღაცა შევზღუდო ჩემ ცხოვრებაში? ვიცით, ადამიანი აი გვითხრას ვიღაცამ, რომ ძალიან უყვარვართ, მაგრამ არანაირად არც ჩვენ სიტყვას ითვალისწინებდეს, არც ჩვენსკენ სწრაფა კონდეს, ურთიერთობაში არ შემოდიოდეს, ხო დავეჭდებით და ვიტყვით, რომ ეს მისი ლიტონის სიტყვებია და არაფერი აქ ჩვენთან საერთო არ აქვს. როცა ჩვენ ვამბობთ, რომ გვიყვარს ღმერთი ვისწრაფით ღვთისაკენ, აი რაში გამოვხატავ ჩვენ ამ სწრაფას? თუ არ უჯერებთ მას თვითონ, თუ გვეუბნება უფალი, რომ ბოროტი არ შორდება ადამიანს ლოცვისა და მარხვის გარეშე, და ბოროტის არ მოშორება, ბოროტთან თანხმობა უკვე ქრისტესთან მოშორებას ნიშნავს, ხო, მაშინ ვისთან ვარ ჩვენ და რანი ვარ საერთოდ როგორც ქრისტიანები? ვაკეთოთ ის, რისი შესაძლებლობა გვაქვს. დავიწყოთ თუნდაც ცირედით, რაღაც ერთი რაღაცის მოკლებით, მერე მეუმატოთ მეორე და ესეთ ნელ-ნელა შეიძლება ადამიანი შეეჩვიოს მართვას.
აქ ერთი რაღაცაც უნდა შევნიშნოთ, რომ ზოგს აქვს ესეთი მოშორნეობა, უგონური მოშორნეობა. აი როგორც პავლე მოციქული ამბობს ებრაელებზე, ვეწამებიო, მაგრამ თუ შური საფრთხე აქვს, განა არა მეცნიერებით. აი უგონური მოშორნეობა, რომელსაც ჩვენ ფანატიზმს ეძახით, შეიძლება არანაკლებ დამაზიანებელი გახდეს ადამიანისთვის, ვიდრე რაც ზედმეტი მოშორნეობა. და ახაც რა თქმა უნდა შეიძლება ერთჯერადად მოგინდეს ადამიანს რომ მოდი ახლა მე საერთოდ წყალზე და პოზე ვიქნები და ესე შევინახავ ამ დიდ მარხვას შეიძლება ბოროტკიც კი დაგვეხმაროს ასეთ მარხვაში რომ ბოლოს ხილში აღმოჩნდეთ ხო ესეთი მარხვა ერთჯერადად ქნილი არაფერს ანიშნავს მარხვა არის ის რასაც ტირთულობ ადამიანი ვითარდები მარხველობაში ასე ვთქვათ და ერთულო მთელი ცხოვრების მანძილზე რამდენადაც ფიზიკურად ამის შესაძლებლობა გექნება ადამიანსა. ესეთნაირად უნდა მიუღდეთ, რაც შეგვიძლია ის ვაკეთოთ. ძალიან მნიშვნელოვანია აქ ადამიანს ყავდეს სულიერი მოძღვარი და მისი ხელმძღვანელობით ერთულობდეს მართლას, რომ არც ზედმეტი თავისუფლება მისცეს თავს და არც ზედმეტად შეზღუდოს ყველაფერი, რაც კეთდება კურთხევით და მორჩილებით. ბევრად მეტად ფასობს და ბევრად უფრო დიდი შედეგის კონცემია ადამიანის სულისათვის, ვიდრე თვითნებური ღვაწლი. ესე რომ ეს რაღაც ორკორ შუალედის დაცვაში გვეხმარება მორჩილების პრინციპი. ვაკეთებ მორჩილებით, მივდივარ მოძღვართან და რა თქმა უნდა, ის განსაზღვრავს უკვე ვის რამდენი შეუძლია. და როგორც აღნიშნეთ, ამანდრია მოგვიახლოვდა დიდმარხვა და როგორც ვიცით, დიდ მარხვამდე მართლმადიდებლურ ეკლესიას აქვს მოსამზადებელი პერიოდი. ამ თითოეულ მოსამზადებელი პერიოდი თითოეული კვირისაგან შედგება და ყოველი კვირის შესახებ შეიძლება ცალკე ფორმატით გადაცემები ჩაიწეროს ან ვრცელი თემა, მაგრამ ზოგადად რომ შევეხოთ ამ მოსამზადებელ პერიოდს, რამდენ რად იყოფა დიდ მარხვის მოსამზადებელი პერიოდი და მათ შესახებ რომ მოკლედ ვისაუბროთ. აა დიდი მარხვის მომზადება აღდგომისთვის, მაგრამ ამ მარხვასაც აქვს თავისი მოსამზადებელი პერიოდი, რომ ადამიანი ვიტყვით, რომ დიდი მარხვა არის ყველაზე მკაცრი მარხვა წლის განმავლობაში. და მასაც ჭირდება გარკვეული სულიერი ფიზიკური მომზადება. და ეს მომზადება ეკლესიაში იწყება იმ დღიდან, როცა იკითხება ზაქესახარება ეკლესიებში. შემდეგ უკვე შემდეგ კვირას მეზვერისა და ფარისევლის სიგავი იკითხება და უფალი ამითი მიგვანიშნებს ჩვენ რომ ჩვენი დამოკიდებულება ღმერთთან უნდა იყოს სიმდაბლით, მორჩილებით და არა განდიდებით, არა ტრაბახის საკუთარი საქმეებით, რომ არ გვეგონოს რომ ჩვენ თუ რაღაცა შევინახეთ მარხვა და მეტი ვილოცეთ რაღაცას ამის გამო წარმოადგენთ. ადამიანი ვერასდროს ვერ დაიმსახურებს ცხონებას, ვერაფერს ისეთ ვერ გააკეთებს რომ მას ეს შეერაცხოს დამსახურება ქრისტეს წინაშე და ამისთვის მოვიდეს მადლი. მადლი მოდის ღვთის კაცმოყარების გამო და არა ჩვენ დამსახურების გამო. მაგრამ ჩვენ გვჭირდება გარკვეული სულიერი, სწორი სულიერი მდგომარეობის მოხვეჭა და აი ამის მოსაფეჭა ეკლესია მიგვანიშნებს ჩვენ რა მდგომარეობაა სწორი. და იკითხება მეზვერისა და ფარისევლის იგავი, სადაც პირდაპირ გვეუბნება აი მეზვერისაებრი, მეზვერის მსგავსი სიმდაბლე და დამოკიდებულება ღვთისადმი უნდა კონდეს ადამიანს. როცა ხედავს ცოდვებს და არა სათნოებებს საკუთარ თავში. შემდეგ უკვე მოდის ხორციელის კვირიაკე, მე უკვე ვიწყებთ ხორციელის კვირა მოდის ერთი კვირა, შემდეგ უკვე ყველიერის კვირა იწყება, ვიხსენებთ ადამიანის ვიხსენებთ ჯერ საშინო სამჯაროს, ვიხსენებთ ადამიანის განდევნას 6-დან, ანუ ყველა იმ მომენტს, რომლის გამო დადგა საჭიროება მარხვისა. ერთი მხრივ ჩვენი ცოდვილობა, რომელიც მეზვერეთამ მსგავსად მიუღებელს ხვდის სასუფეველისათვის, მეორე უკვე ვიხსენებთ საშინელ სამჟავროს პასუხისგებას ხვდის წინაშე, ვიხსენებთ ადამიანის განდევნას, რომლის გამო გახდა ასეთი მარხვა და ესეთი მკაცრი ცხოვრება აუცილებელი. და მეორე უკვე იწება დიდი მარხვა. რა თქმა უნდა, ეს დღეები აი სამწუხაროდ მრავალი აღიქვამს ამას, როგორც აი მომზადებას დიდი მარხვისადმი, მარხვისათვის აღიქვამს როგორც მოჭარბებული ნაკროვანების დღეებს. თითქოს აი ენერგია უნდა დავაგროვოთ მარხვისათვის. პირიქით, ასე არის ის დღეები, როცა ყოველდღიურად ცოტ-ცოტათი რაღაცაში ვზღუდავთ თავს, რაღაცას ვაკლებთ.
და ის რომ ხსნილია და ის რომ ჯერ კიდე შეიძლება საქსნილოს ჭამა არნიშნავს იმას რომ ეს უნდა იყოს შეუზღუდავი და მით უმეტეს ადამიანი რომელიც არათუ არ იზღუდავს არამედ პირიქით ცდილობს რომ მარხვის წინ მოჭარბებულა დანაკლეს ესეთი ადამიანისთვის მარხვა ბევრად უფრო მძიმეა უკეთლი გადასვლა მარხვაზე ძალიან უჭირს ადამიანს ამიტომ ნელ-ნელა ვიზღუდავთ საკუთარ თავს როგორც საკვებში ისე მშვენიერ მომენტებში რაღაც იმ ემოციების გამომწევ გარემოებებში და ნელ-ნელა ვცდილობთ მეტი კითხვა შევაჩვიოთ, ლოცვა უფრო ყურადღებიანი და უფრო ხანგრძლივი გავხადოთ და ესე ნელ-ნელა ემზადებით მარხვისათვის. როცა ესე მივდივართ, დიდი მარხვის დაწება არათუ დამამძიმებელი, არამედ სიხარულია ჩვენთვის. ზოგადად დიდ მარხვას მამები უწოდებენ სულიერ გაზაფხულს. როცა ადამიანის სული ასე ვთქვათ იფურჩნება და სულიერი ნაკოფის სულიერი ყვავილების გამომღებად მზადდება. და აი ესეთ მარხვას რა თქმა უნდა მომზადება ჭირდება. უცებ არაფერი არ ხდება. ეცადოთ ჩვენც, ძალისაებ ჩვენისა, მეტი ვიკითხოთ წმინდა მამები, მეტი ვიკითხოთ წმინდა წერილი და ესეთნაირად მომზადებულები შევეგებოთ წმინდა მარხვას. დიდი მადლობა მამა ანდრია სტუმრობისათვის. შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენთან იმყოფებოდა წალენჯიხის მაცხოვრის ფერისცვალების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ანდრია კემოლარია. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მამა ანდრია, რომ გამონახეთ დრო და მოგზანდით ჩვენთან და ვისაუბრეთ მარხვის შესახებ. კარგად ზანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე ღმერთმა მოგცეს მარხვა სინანულისა და აღდგომა სიხარულისა. ამენ. დაგლოცოთ ღმერთმა და მშვიდობიანი მარხვა მინდა ყველას უსურო. მშვიდობიანი და ნაყოფიერი მარხვა. კიდევ ერთხელ